Საქმის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით მუშაობს ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. მივიღეთ ის, რომ ბანკი კარგია და ბადრი და მამუკას აქვს პრობლემები. დადგეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პასუხისმგებლობის საკითხი. მე სრულ უნდობლობას უცხადებ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს და მის მოადგილეს. მე ვაგრძელებ დავას ეროვნული ბანკის და პროკურატურის წინააღმდეგ. ეს იმ განცხადებების ნაწილია, რომელიც დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე გაკეთდა. სალომე მეწყორიშვილი მუშაობდა დილიდან საკანონმდებლო ორგანოში. სალომე, საღამომშვიდობის. შენ რა შტაბიშლება დაგჭა მოსმენებიდან გამომდინარე, რომელიც საკმაოდ მწვავე იყო დღეს მიუხედავად მოლოდინისა, რომელიც საზოგადოებაში წინასწარ შეიქმნა პროცესთან დაკავშირებით. ბექა, მოლოდინი ნამდვილად დიდი იყო და ყველას ძალიან გვაინტერესებდა რა სიტყოდა დღეს მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე საკომიტეტო მოსმენაზე, თუმცა ვფიქრობ, რომ მათმა გამოსვლებმა მოლოდინებსაც გადააჭარბა გარკვეული მიმართულებით. დღეს მამუკა ხაზარაძემ ძალიან დეტალურად განმარტა, რას გულისხმობდა ის ორკესტრირებულ შეტევაში. თუმცა ყველაზე საინტერესო ჩემი აზრით მაინც და ხმაურიანი ჩემი აზრით მაინც იყო, როდესაც მან ხმამაღლა თქვა, რომ მუქარის წერილის ავტორი, რომელიც მან მიიღო არჩევნებამდე, მეორე ტურის არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე, იყო გიორგი გახარია. ვფიქრობ, ამ სახელის და გვარის გაგონებას დღეს საკომიტეტო მოსმენაზე არც თვითონ პარლამენტარები არ ელოდნენ და როდესაც გიორგი გახარიას სახელი და გვარი გაისმა, გარკვეულწილად რაღაცა გაუცების ტალღამაც გადაუარა საკომიტეტო მოსმენას. და შემდგომ უკვე ამაზე იყო თავად გიორგი გახარიას პასუხიც, თუმცა ამაზე უკვე დეტალურად ჩემი კოლეგა დავით ჯავაღონია მოგვიანებით ისაუბრებს. იყო ნახსენები ასევე ეროვნული ბანკის მხრიდან შანტაჟი, იყო ნახსენები პროგრეს ბანკის შეყიდვის საქმე და ბევრი სხვა დეტალიც, რომელიც ასევე არ იყო, თქვათ, აი ამ მასშტაბურობას მოკლებული გარდა გიორგი გახარიას. კი, ნამდვილად დღეს ასევე ახსენეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და მამუკა ხაზარაძემ თქვა, რომ მას აშანტაჟებდა კობა გვენეტაძე და მისი მოადგილე. ასევე საუბარი შეეხოთ ბანკ რესპუბლიკას შესყიდვას და ასევე პროგრეს ბანკის შესყიდვას TBC ბანკის მიერ. ეს ასე ვთქვათ, მოვლენები მიმდინარეობდა 2016 წელს. მამუკა ხაზარაძემ აღნიშნა, რომ სოსიეტე ჟენერალთან, რომელიც ფლობდა რესპუბლიკა ბანკს, უკვე ჰქონდა გარკვეულწილად მიღწეული შეთანხმება და გარიგება პრაქტიკულად მიღწეული იყო, როდესაც ეროვნულმა ბანკმა მიიღო ამ გარიგების შეჩერების გადაწყვეტილება. სწორედ ამის შემდეგ იგეგმება შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან და ეკონომიკის მაშინდელ მინისტრთან დიმიტრი კურსიშვილთან და ციტირებ, მამუკა ხაზარაძე ამბობს, რომ მან გულის ტკივილი გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ მას არ შეუძლია გაფართოება და რესპუბლიკა ბანკის შეძენა. ქართულ კომპანიებს დიახ არ შეუძლიათ და სწორედ ამ საუბრის დროს წამოვიდა ბიძინა ივანიშვილისგან პროგრეს ბანკის შესყიდვის შეთავაზება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ რა თქვა ამაზე კონკრეტულად მამუკა ხაზარაძემ დღეს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე. მოხდა შეხვედრა, ჩემი შეხვედრა ბატონ ბიძინასთან და კუმსიშვილთან მიმდინარე საკითხებზე და იქ უბრალოდ ჩემი გულის ტკივილი გამოთქვი, რომ რატო ქართველებს არ გვეძლება საშუალება, რომ ესე თქვათ, გავფართოვდეთ და ვიყიდოთ. იქ საუბარში ითქვა, რომ და მე მინდა ძალიან ობიექტური ვიყო, რომ თქვა, რომ კი მეც ესე ვფიქრობ, ბატონ ბიძინამ დაადასტურა, რომ დიახ, მეც ესე ვფიქრობ, რომ ქართველებმა და ასე წარმატებულმა ბანკმა უნდა ესე თქვათ, გააკეთოს ეს გარიგება და უბრალოდ საუბარში წამოვიდა იქნებ პროგრეს ბანკიც გეყიდათ. ნუ მე ვიცოდი, რომ ძალიან პატარა ეს ბანკი, მე ვიცოდი, რომ ესე თქვათ, არაფერი ამაში განსაკუთრებული არ ხდება. ჩვენ შევედით პროგრეს ბანკში, მალე მივიღეთ თანხმობა ეროვნული ბანკიდან. სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ მამუკა ხაზარაძემ დღეს ბიძინა ივანიშვილთან კიდევ ერთი შეხვედრა გაიხსენა, რომელიც კავშირში იყო დავასთან, რომელიც მამუკა ხაზარაძეს ჰქონდა ვანო ჩხარტიშვილთან, ალბათ შეძგავს. ეს შეხვედრა გაიხსენა ბიძინა ივანიშვილმაც მაშინ მან კონტექსტში, რომ ივანიშვილი უკმაყოფილიყო, იმიტომ რომ ხაზარაძე მას მოდერატორობისთვის წესიერი მადლობაც ასე ვთქვათ ვერ მიიღო და ეს იყო მაშინ სხვა კონტექსტიც ჰქონდა ამ გახსენებას, მაგრამ ეს დაამახსოვრდა, რომ უკმაყოფილება. კი, ბექა და სხვათა შორის დღესაც და ბოლო რამდენიმე ხანია უკვე აი ამ არასათანადო მადლობას უხსენებენ მამუკა ხაზარაძეს ოპოზიციონერები და ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი სწორედ ამ თემაზე არის ნაწყენი და სწორედ ამის გამო უხდის მას სამაგიეროს. ნუ ასე ამბობენ ოპოზიციის გარკვეული წევრები. მინდა ვთქვა ისიც, რომ დღევანდელ შეხვედრას რა თქმა უნდა არ ჩაუვლია ანაკლიის სპორტის საკითხის განხილვის გარეშეც და დღეს
დღეს ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთა მამუკა ხაზარაძემ, როდესაც თქვა, რომ სახელმწიფოსთან ანაკლის განვითარების კონსორციუმს, ანუ კონსორციუმს, რომელიც აკეთებს ანაკლის პორტს და აშენებს, აქვს დადებული კაბალური ხელშეკრულება. ეს აქამდე არ უთქვამთ ყოველ შემთხვევაში. მამუკა ხაზარაძემ თქვა, რომ მაშინ მათ გადადგეს ეს ნაბიჯი და მოაწერეს ხელი ამ ხელშეკრულებას, თუმცა არ განუმარტავს რატომ და მე პირადად ამ მიმართულებით დამრჩა გარკვეული შეკითხვები მამუკა ხაზარაძის მიმართ, თუმცა მამუკა ხაზარაძემ დღეს ისიც თქვა ცხადად, რომ არა ანაკლის პორტი დღეს ამ მდგომარეობაში ბანკის აქციონერები და თანადამფუძნებლები არ იქნებოდნენ. 2016-ში. მინდა გითხრათ, ჩვენ ისეთი ხელშეკრულება დაგვიდეს სახელმწიფოს მხრიდან, იმ დროს გახსოვთ ვინ იყო პრემიერი, ესე ვთქვათ, გახსოვთ ეკონომიკის მინისტრი, ჩვენ გვაბრალებდნენ, რომ თითქოს რაღაცა საჩუქარი მივიღეთ. მე მესმის მათი პოზიცია, მათ სახელმწიფოებრივი ინტერესები დაიწვეს ისე მკაცრად, ესე ვთქვათ, რომ არც ერთი ნორმალური ბიზნესმენი იმ ხელშეკრულებას ხელს არ მოაწერდა. ჩვენ მოვაწერეთ ამას ხელი და სწორედ ის გაწელვა საკითხი ბატონ დავით, გადავადება არის გამოწვეული იმის გამო, რომ ჩვენი დამფინანსებელი ბანკები, 4 ბანკი, რომელიც 400 მილიონ დოლარზე მუშაობს რა, მათთვის მიუღებელია 8 პუნქტი იმ ხელშეკრულებაში. მიუხედავად იმისა, რომ 4 საათიანი საკომიტეტო მოსმენის დროს მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ საკმაოდ ვრცლად ისაუბრეს ბევრ სხვადასხვა თემაზე და არა მხოლოდ იმ 17 მილიონ დოლარზე, რომელიც დღეს სადაოდ არის გახდილი, ასე ვთქვათ, გამხდარი და რომელზეც საქართველოს პროკურატურა ამბობს, რომ სწორედ ამ 17 მილიონის გაზეთრება მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ საკომიტეტო მოსმენების შიგნით, ასე ვთქვათ, საკმაოდ ენაცვლიანები იყვნენ ბანკირები, როდესაც მათ დატოვეს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომა, ვრცლად დეტალებზე ჟურნალისტების კითხვებისთვის აღარ უპასუხიათ და მათ მხოლოდ ერთ შეკითხვას გასცეს პასუხი, აპირებს თუ არა მამუკა ხაზარაძე პოლიტიკაში მოსვლას. შეგვიძლია მოვისმინოთ ამ თემაზე მამუკა ხაზარაძის კომენტარი. იმაზე მეც, რაც კომიტეტზე 4 საათის განმავლობაში ვისაუბრე, იმაზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. დიდი მადლობა. პოლიტიკაში გიხილავთ ბატონ მამუკა. არა, პოლიტიკა ჩემი საქმე არ არის. ბიძინა ივანიშვილი არის ბატონ მამუკა თქვენი პირადი ინტერესი. გიორგი გახარია გავატარეთ. всё, სიცხვილია. ბატონ მამუკა არია დამოუკიდებლად ხო ვერ მიიღებთ ამ გადაწყვეტილებას. ბიძინა ივანიშვილი დგას ამ ამბის. ბატონ მამუკა ბიძინა ივანიშვილი დგას ამ კამპანიის. საქმელი იცით რამდენი აქვს, ასეთი იყო მამუკა ხაზარაძის პათოსი, როდესაც დღეს ის საქართველოში მოქმედ ბიზნესმენებზე საუბრობდა და ის აღნიშნავდა, რომ რწმენა ქართულ ბიზნესში დღეს არის დაკარგული. მას ასევე დაუსვეს დღეს კითხვა, ვინ დგას აი ამ ყველაფრის უკან, თუმცა ამ შემთხვევაში მამუკა ხაზარაძეს კონკრეტული სახელი და გვარი გიორგი გახარიას გარდა დღეს არ დაუსახელებია და თავი შეიკავა ამ ყველაფრისგან. ეს არ არის ის ყველაფერი, რაც დღეს მოხდა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე, დანარჩენ დაწვრილებით უკვე ჩემი კოლეგა დავით ჯალაღონია ისაუბრებს, თუმცა ალბათ მთლიანი სურათის დანახვაში ეს ყველაფერი ჩვენს მაყურებელს გაუადვილებს დასკვნების გამო. ბატონ საკმაოდ ვრცელი, ასე ვთქვათ, კომენტარები იყო, ვრცელი გამოსვლა ქონა მამუკა ხაზარაძეს, ბევრი კითხვა იყო დღეს სტუმრების გვეყოლებიან სხვათა შორის ამ თემაზე, კობანა ყოფია და ოთო კახიძე იქნებიან ჩვენთან ერთად საინტერესო განცხადებები გააკეთეს. და ცხადია, მათაც მიეცემათ საშუალება, რომ ყველაფერი შეაფასონ და კიდევ ერთი ჟურნალისტი შემოგვერდეს იქამდე დათო ჯალაღონია, ფაქტობრივად საკომიტეტო მოსმენის სტენოგრამაა ჩვენ საიტზე და ერთ-ერთი ჟურნალისტი, ვინც ვებისთვის და საქმის კურსისთვის ამ პროცესს თვალს ადევნებდა, სწორედ დათო ჯალაღონია, დათო საღამომშვიდობის გისმენთ. საღამომშვიდობისა ბექა, როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური ნაწილი ხაზარაძე ჯაფარიძის დღევანდელი გამოსვლიდან სწორედ შინაგან საქმეთა მინისტრს გიორგი გახარიას უკავშირდება. მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, რომ გახარიამმა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ გარკვეული მოთხოვნებით დატვირთული წერილი მისწერა, რის შესრულებაზეც მან უარი განაცხადა. მოვისმინოთ ეს ნაწილი და ასევე აქვე გიორგი გახარიას პასუხი. არჩევნების მეორე ტურის წინ მე ვიღებ წერილს ერთ-ერთი ძალიან მაღალ ჩინოსნისაგან, რომელშიც პირდაპირ მუქარით გვეუბნება, რომ ისინი ჩვენ რეპუტაციას დაანგრევენ ადგილზე და საერთაშორისო ასპარეზზე. ეს წერილი მე მაქვს. მე ძალიან გამიკვირდა, რომ ესეთი წერილი დაწერეს და სიტყვიერად არ გვითხრეს ეს ყველაფერი. ალბათ აზრი არ აქვს დაველოდო კომისიას თუ არ დაველოდო კომისიას, იმიტომ რომ ალბათ ცნობილი იქნება წერილი იყო შინაგან საქმეთა მინისტრისგან მოწერილი ბატონი გახარიასგან.
უკაცრავად შეიძლება წაგვიკითხოთ წერილი. ან მედიას მაინც გადასცეთ მოგვიანებით. მე მინდა რომ ესე თქვათ, მე მინდა რომ არ აღმოჩნდე იმ სიტუაციაში, რომ წერილები დავიწყო სირბილი, ესე თქვათ, იმის რა ქვია, ამ მედიის და ჟურნალისტების წინაშე რა. ეს არის მუქარი წერილი რაღაცის შეასრულების საფასურად, რომელიც ჩვენ არ გავაკეთეთ და არც გავაკეთეთ. ერთი პრივილეგირებული ბიზნესმენის მცდელობა პარლამენტის ტრიბუნიდან ჭორაობით იმუნიტეტის მოპოვების მე წერილებს არ ვწერა. მე საქმის პირდაპირ ვეუბნები და პირში ყველას. მათ შორის იმ ხალხს, ვისთანაც საქმიანი ურთიერთობები. პრივილეგირებულობა ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს შანტა ბიზნესში. შანტაჟის ენით საუბარი საერთო საჯარო პოლიტიკიდან უნდა გაქრეს და მიუხედავად ამ შანტაჟის ენის საუბრისა, ყველას მოუწევს პასუხი აქვს როგორც თავის ვალდებულებებზე, ასევე სიტყვებზეც. რაც შეეხება TBC-ის დამფუძნებლების პარლამენტში ვიზიტის მთავარ თემას 2007-8 წლების ტრანზაქციას, ეს არის საკმაოდ ვრცელი აღწერა სიტუაციის, რასაც ძალიან მოკლედ შევაჯამებთ. 2007 წელს კომერციულ ბანკებს ეროვნულმა ბანკმა ადეკვატურობის ახალი ნორმები დაუდგინა და სწორედ მაშინ წარმოიშვა დამატებითი კაპიტალის მოძიების საჭიროება TBC-ის, რასაც საბოლოოდ ამ ცნობილ 17 მილიონთან მივყავართ. თუმცა, ვიდრე ამ თანხას ბანკი მიიღებდა, მანამდე ხაზარაძემ დაწვრილებით განმარტა რა ვითარება შეექმნა საფინანსო სექტორს, მათ შორის TBC ბანკს 2008 წლის ომის და შემდგომ უკვე ფინანსური კრიზისის პირობებში. საბოლოოდ სხვადასხვა წყაროებიდან, მათ შორის JP Morgan-ისა და Ashmore-ის ფონდიდან ბანკმა კაპიტალი შეავსო და აკლდა მხოლოდ 20 მილიონი. აქედან 3 მილიონი ხაზარაძემ კერძო პირისგან ისესხა, 17 მილიონი დოლარი კი ბიზნესმენ ავტოწერეთლისგან. კითხვაზე, როგორ მიიღო ერთ დღეში ავტოწერეთელმა ბანკისგან 17 მილიონი, ბანკირმა ხაზარაძემ დეპუტატებს მარტივი პასუხი გასცა, რომ მრავალ მილიონიანი ბრუნვის მქონე კომპანიის მფლობელ წერეთელს 25 მილიონ დოლარიანი საკრედიტო ხაზი ბანკში უკვე გახსნილი ჰქონდა და შესაბამისად 17 მილიონის მისაღებად მხოლოდ ერთი ზარი იყო საჭირო. მოკლედ ეს 17 მილიონი თავის მხრივ უკვე ხაზარაძემ და ჯაფარიძემ ისესხეს და შემდეგ რაც მოხდა უკვე ყველამ ვიცით. ამ პროცესის თხრობა ხაზარაძემ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შანტაჟის დასათაურებით დაასრულა. პირველი ჯარიმა მოვიდა 10000 ლარზე, რომელიც ეთქვა მე ვიღაცამ დაუწუნა რომ 10000-ი ცოტაა. ჩვენ მე მივედი შევხვდი პრეზიდენტს და უთხრა რომ ჩვენ 10000-ს არ გადავუვით, იმიტომ რომ ეს არ არის 11 წლის წინანდელი ამბავი, არ არის სწორი როგორც თქვენ მიგყავთ. შემდგომ გამოუშვეს ახალი დეპარტამენტი, დაგვარცხეს მილიონი ლარი, გამოაგზავნეს ჯარიმა ბანკზე და გამოაგზავნეს წერილი დამოუკიდებელ დირექტორებთან, სადაც მოითხოვეს რომ ესე ვთქვათ განეხილათ ჩემი და ბადრის ბანკში დარჩენის ასე ვთქვათ მიზანშეწონილობა თუ არა და ისინი გამოსცემდნენ ბრძანებას ჩვენი გადაყენების შესახებ, ან მოითხოვდნენ ბუფერული კაპიტალის გაზრდას, ანუ პრაქტიკულად დაგვემუქრნენ. მე ვუთხარი რომ ჩვენ მზათა ვართ გადავდგეთ თავმჯდომარეობიდან და მოადგილეობიდან, რახანაც რეგულატორი ხარ და ჩვენ პატივისცემთ რეგულატორს და მინდა გითხრათ რომ ჩვენ არაზოს პრობლემა რეგულატორთან არ ქონია და რაიმე კამათი და ამ შემდეგ. მათქვეს რომ არა, თქვენი თავმჯდომარეობა და მოადგილეობა არ არის საკმარისი, თქვენ საბჭოდანაც უნდა წახვიდეთ. მაშინ მე ვუთხარი რომ ამას ჩვენ ვერ დავეთანხმებით, მაგრამ წერილი მაინც მოგვეცით თქვენ, რომ ფულის გათეთრება ამ სისტემაში ჩვენთან არ მოხდარა. მეორე დღეს ვიღებ წერილს, ვიღებ WhatsApp-ით წერილს და სადაც წერია, რომ ეს არის წერილი, გახაზული მაქვს, სადაც წერია, რომ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ეროვნული ბანკი მწერს. ანუ წერილის ნიმუშია. არანაირი კრიმინალური და ფულის გაათრების საკითხი არ არის. საკითხი ეხება ინტერესთა კონფლიქტს. მე როგორც კანონმორჩილმა ადამიანმა დავსვი კითხვა, როგორ გამოვიყენოთ ეს წერილი. მათ მითხეს, რომ ამ წერილს გამოიყენებთ ხომ თქვენი პარტნიორი ბანკებისთვის, მაგრამ ამ წერილს თქვენ სხვაგან ვერ გამოიყენებთ. მე გაოცებული დავჭი, იყო ეს პრაქტიკულად ეს არის ინგლისურად ამას ქვია blackmailing-ი, ქართულად ქვია მას შანტაჟი. მოგვიანებით დეპუტატების კითხვების საპასუხოდ ხაზარაძემ მილიონიან ჯარიმასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან გასაუბრება გაიხსენა და დააზუსტა უკვე. რის შემდეგაც ბიზნესმენი დარწმუნდა, რომ გვენეტაძე თავის გადაწყვეტილებებში დამოუკიდებელი არ იყო. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე კი მამუკა ხაზარაძე ყობა გვენეტაძის და მისი მოადგილის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვს. ერთ-ერთ ჩემს საუბარში, როცა მივედი და 10000 ლარი დაგვაჯარიმა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა,
მე მივედი და უთხარი, კი აი ეს კითხვა დაუსვი, რა გინდა? იქნებ პირდაპირ მითხრათ, იმიტომ რომ მაშინ არ მეგონა რომ თურმე ამდენი რაღაცა ხდება კულისებში და ესე ხელი აწია და თქვა რომ აი პოლიტიკოსები და ასე მაშინ მივხვდი რომ ეს ადამიანი არ არის დამოუკიდებელი, ეს ორგანო არ არის დამოუკიდებელი თავის გადაწყვეტილებებში და მითხრა რომ იქნებ მიჩივლო სასამართლოშიო და ნუ ვიფიქრე ალბათ კაცი გამოვალ მდგომარეობაშია და ჩვენ შევედით სასამართლოში. სრულუნდობლობას უცხადებ. ესე ვთქვათ, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის და ესე ვთქვათ, მისი მოადგილის კომპეტენციას და მინდა რომ დადგეს, მე არ ვიცი, მაქვს თუ არა ამის უფლება, ეს თქვენ უნდა გადავწყვეტოთ, მაგრამ მე როგორც მოქალაქე და ამ ინდუსტრიაში ჩაფლული ადამიანი 27 წელი, რომ მისი პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე მამუკა ხაზარაძემ ყობა გვენეტაძესთან დაკავშირებით კიდევ ერთი მომენტი გაიხსენა. კერძოდ, ხაზარაძემ ვალების განულების პროგრამაზე ისაუბრა და თქვა, რომ 3 წლის შემდეგ, მაგალითად, ეროვნული ბანკის ახალი პრეზიდენტი რომ მოვიდეს და მას კითხოს, რატომ ჩამოწერა TBC ბანკმა 120 მილიონი ლარის მოცულობის ვალი 3 მილიონად, რა პასუხი გასცეს მას? ამ კითხვით მან თავის მხრივ გვენეტაძეს მიმართა. მივმართეთ ოფიციალური წერილით ეროვნულ ბანკის პრეზიდენტს და უთხარით. თქვენ რომ დღეს გვეუბნებით, რომ ჩვენი 120 მილიონიანი პორტფელი აი მილიარდ 500 მილიონში უნდა ჩამოვწეროთ. 3 წლის მერე ახალი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი რომ მოვა. ხო შეიძლება მანაც უკანა რიცხვით თქვას, რომ რატო ან ჩემმა აქციონერმა ნიუ-იორკში თქვას, რომ რატო ჩამოწერეთ 120 მილიონი 3 მილიონად? ვინ იყო ის რომელმაც დაუთმეთ ეს აი ჩვენ სულ სხვა გათვლები ქონდა ჩვენ არ ვთვლით რომ ეს 120 მილიონი გასანულებელი იყო კითხვა მაქვს თუ თქვენ 2008 წლის 17 მილიონზე გაქვთ პრეტენზია 5 წლის მერე ხო შეიძლება ახალმა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ თქვას რომ ეს იყო არასწორი 120 მილიონიანი ჩამოწერა წერილი მივიღეთ რომ ეს ჩვენი საკითხი არ არისო ლოგიკა სად არის თუმცა ისინი ყველა შეხვედრაზე ესწრებოდნენ ფინანსთა სამინისტროსთან ერთად დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე ასევე გავიგეთ, რომ ხაზარაძემ იმ ეგრეთ წოდებულ ბოტებს მიაგნო, რომლებიც სოციალურ ქსელში მის დისკრედიტაციას ეწევიან. ეს ხალხი ხაზარაძის გუნდმა მას შემდეგ აღმოაჩინა, რაც 2018 წლის ივლისში ბანკზე განხორციელებული კიბერ შეტევის აღმოსაფხვრელად იმუშავა. მე გეუბნებით, რომ ქართული ბიზნესი აი ამ სტერეოტიპით არის უკვე შეპყრობილი. სტერეოტიპი, იმიტომ რომ სათქმელი ცით რამდენია აქვს, ძალიან ბევრი აქვს სათქმელი რა. მაგრამ ოთახებში და ესე ვთქვათ, კულისებში უნდა მოხდეს გადაწყვეტილება რა. მე შეცდომა დაუში, პირდაპირ გეუბნებით, რომ ერთ-ერთ ესეთ შეხვედრაზე ვიყავ. შეცდომა დაუში. თქვენ იცით რა შეხვედრაზე ვსაუბრობ. ეს ხო წარმოუდგენელი შეხვედრა. რომელსაც ვნანობ, მაგრამ იმ განწყობით მივედი, რომ იქნებ რაღაცა გადაწყვეტს. ამიტომ მოდით რა თვალებში უყუროთ ერთმანეთს და გულსველები ვიყოთ. აქ არ არის ლაპარაკი, მე ყველას პატივს ვქცევთ, არა ვარ აქ მოსული, რომ ან ოპოზიციის გული მოვიგო, ან პოზიციის გული მოვიგო. აქ მოვედი მე ქართველებთან, ადამიანებთან, რომელთაც გვინდა ხვალ ახალი ცხოვრება. უნდა არსებობდეს კანონი და ეს არ უნდა იყოს, რომ პროკურატურა გვაშანტაჟებდეს იმით, რა ქვია, პრესკონფერენციებით. მე მოუწოდებ, რომ სასწრაფოდ გამოვიდნენ, დაჯდნენ პარლამენტის არ ვიცი, პრეზიდენტ თქვა, რას ქვია ფულის გათეთრება. ამოიღონ კანონმდებლობა და ზუსტად თქვა, თუ ეს თაროზე შემოვიდება, მე პირობას გაძლევთ. რომ არ დავთმოთ ერთ წამით. ხაზარაძე ცალკეული საკითხების გახსენებით არ შემოიფარგლა, მან ქართული ბიზნესის მდგომარეობაც აღწერა და ფართო სურათი წარმოგვიდგინა. TBC-ის დამფუძნებელი ამბობს, რომ დღეს მთელი რიგი საკითხები კულისებში წყდება და ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა მასაც ჰქონდა. ხაზარაძემ სავარაუდოდ აქ ბიძინა ივანიშვილის თანდასწრებით ვანო ჩხარტიშვილთან შეხვედრაზე მიანიშნა, როგორც იცით, ეს დეტალები ივანიშვილმა გასულ წელს ერთ-ერთ სატელევიზიო ინტერვიუში გაიხსენა. ეს სახელმწიფო აღარ არის თუ დღევანდელი მთავრობა ინარჩუნებს თავის პოზიციას. იმისათვის რომ არა უმრავლესობა, არამედ საქართველოს შეინარჩუნოს მეტნაკლებად ნორმალური ქვეყნის სახე, დღევანდელი ხელისუფლება უნდა გადადგეს. ეს არის სრულიად ცხადი. იმიტომ რომ ის რაც დღეს მოვისმენთ, ან ბატონი მამუკა უნდა იყოს ციხეში, ან დღევანდელი ხელისუფლების ყველა წევრი უნდა იყოს ციხეში. მე გეტყვით ჩემს მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის ამ ორკესტრირებული შეტევის რეალური მიზეზი. მე ვფიქრობ, რომ ესეთი არსებობს ორი მიზეზი. ერთი, რომ დიახ, მათ სურდათ, უბრალოდ ერთ პიროვნებას, ბიძინა ივანიშვილს პირადად სურდა თქვენი დაჟჯა, იმიტომ რომ თქვენ არ შეასრულეთ მისი ყველა დავალება და მეორე ანაკლიის პროექტის ან
გადავადება გაურკვეველი დროით ან საერთოდ დასამარება. პირებთ თუ არა მისთვის მისაღებ ფორმატში, რაზეც შევდახდებით ბატონი კობას მოსმენას ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაზეც აქ იყო, ეხლა ჩვენ გავიგეთ უკვე რა შეკითხებია. ეხლა ჩვენი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ გავიგოთ ბატონი კობა რა სიტყვის ამაზე, რა თქმა უნდა დაველოდოთ შემდეგ, რა თქმა უნდა გამოძიებას და თქვენ აპირებთ თუ არა ამას. გვენეტაძე პარლამენტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე ფრაქცია ევროპულმა საქართველომ დაიბარა, ახლა უკვე ჯერი კომიტეტის თავმჯდომარეზეა, რომელ დღეს მოიწევს იგი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს პარლამენტში. ბექა. მადლობა დავით ჯალაღონიას. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე ცხადია განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს და ჩვენი სტუმარია დეპუტატი ნაციონალური მოძრაობის წევრი კობა ნაყოფიე. საღამოშობით ბატონო კობა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდით დასაწყისში მინდა და თქვენთვის ბიზნესი არ არის უცხო, ამიტომ მინდა რომ კონკრეტული შეკითხვით დავიწყო და შემდეგ შეგვიძლია განვაზოგადოთ ის სხდომა, რომელიც დღეს მიმდინარეობდა. ქონდა თუ არა ბუნებრივად ჯანსაღი მიზანი მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს, როცა ისინი საკუთარი ბიზნესის გადარჩენას ცდილობდნენ იმ წლებში, რომელზეც საუბარი დაიწყო დასაწყისში მამუკა ხაზარაძეს და ის საშუალებები, რომელიც გამოყენებული იყო ამისთვის, არის თუ არა თქვენთვის ფულის გათეთრების ან რაიმე ასეთი სისხლის სამართლებრივი გადაცდომის საფუძველი? მამუკა დღეს შეეცადა, რომ პრაქტიკულად ქრონოლოგიურად აეხსნა. აი პირველი დღიდან რა პროცესები იყო, როგორც ცდილობდა, ვის ელაპარაკებოდა, რა გარემოებები შეიქმნა. ეს პროცესი იყო მანამდე დაწყებული. მე ერთ ბანკთან დაკავშირებით არ გამოვიდა, ესე როგორც თვითონ ახსნა, ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკი ისრაელის. არა, ისრაელის, ეს ირლანდიის ბანკი იყო შემდეგი ეტაპი. მიუხედავად ამ საომარი მოქმედებებისა, იმ ირლანდიურმა ბანკმა მზაობა გამოთქვა, რომ გააგრძელებდა TBC ბანკთან, ასე ვთქვათ, ამ საინვესტიციო ურთიერთობას, მაგრამ მე უკვე ოდესაც დაიწყო ეს წარმოუდგენელი, ასე ვთქვათ, ფინანსური კრიზისი, ეს იყო ზუსტად Lehman Brothers-ის მეორე ბანკი, რომელიც ჩამოიშალა. და პრაქტიკულად ფლობელები, მენეჯმენტი TBC ბანკის აღმოჩნდნენ გამოუვალ მდგომარეობაში. როდესაც საუბარია იმაზე, რომ ასე ვთქვათ, რაღაც ფინანსური რესურსები ბანკიდან გავიდა, მაგრამ ამავე დროს არავინ არ იძახის იმას, რომ ეს რესურსები ისევ შებრუნდა კაპიტალში. ჩემი კითხვა დღეს, რომელიც მე დავუსვი მამუკას, ეხებოდა ზუსტად იმას, ჩვენ ვიცით, რომ მაგ დროისთვის ორი მსხვილი საფინანსო ინსტიტუცია უკვე იყო წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, კაპიტალში, TBC ბანკის კაპიტალში, ხო არ ქონდათ მათ რამე პრეტენზიები, ხომ არ შეიძლება მათი უფლებები, ხომ არ იყო ეს გაკეთებული მათ ზურგს უკან. რაზეც მე მკაფიო პასუხი მივიღე, რომ ეს ასე არ იყო. ამას ადასტურებს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, აუდიტორული კომპანიის დასკვნები, მათ შორის კომპანიის მათ შორის. ანუ ეს ცოტა მოგვიანებით გაკეთდა და იმ დროს პირველი ასახვა პოვა ამ ზოგადად ამ ტრანზაქციამ და кейსმა, როგორც მე დღეს მოვისმინე მამუკასგან, ეს იყო PricewaterhouseCoopers's მიერ გაკეთებული აუდიტორული დასკვნა, სადაც პრინციპში მითითებულია და ვერსად ვერავინ ვერაზროს ვერ აღმოაჩინა აქ რაღაც კრიმინალური გარიგების ან სხვა ნიშნები. მე არ მინდა ეს არის ჩვეულებრივი ბიზნეს პრაქტიკა, ეს არის ბიზნეს ტექნიკა, როდესაც იქმნება ზოგადად კომპანიაში, ბანკში თუ სხვაგან გარკვეული პრობლემები, კომპანიის გადასარჩენად ყოველთვის მიმართავენ გარკვეულ ხერხს, რომ კომპანია გადაარჩინო. 17 მილიონზე იყო ძალიან ბევრი კითხვა და რაღაცნაირად მინდა რომ ეს საკითხი ბატონო მამუკამას თქვა, რომ ამ ნაწილში თქვა პასუხი გაცემული იქიდან გამომდინარე, რომ ეროვნულ ბანკმა დააჯარი მოყვეს და პასუხი არის 1 მილიონი, რომელთაც თქვა იქაც როგორ მოხდა, იცით, ჯერ 10,000-იანი ჯარიმა ხო რაღაც წარუდგინეს, მე რაღაც შეცვალეს, მე 1 მილიონიან ჯარიმა, რომელიც მათ მოუწიათ, რომ წასულიყვნენ, ასე ვთქვათ, არ ქონოდა პრეტენზია როგორც ინსტიტუტს. მე რა მინდა ვთქვა, მე მაინც დღეს უფრო, ასე ვთქვათ, აი ამ ასპექტებს ვიხილავდი, წმინდად ბიზნესის თვალსაზრისით, ხო არ იყო რამე ისეთი. ან მე კი ვიცოდი, უბრალოდ მაინტერესებდა გამეგო პირველი პირებისგან, ხო? TBC ბანკი არის IPO-ზე, ის თამაშობს უმაღლეს ლიგაში, პრემიუმ ლიგაში, მოდი ასე ვთქვათ.
pre-IPO, როდესაც კეთდება ზოგადად, ხო? ნუ აქციონერებს პირველ რიგში და ზოგადად ყველა მოთამაშეს, ხო, ამ ბიზნეს ერთეულის უწევთ მთლიანად ყველა ინფორმაციის გახსნა. კი, უმასრე შეამცირებლად. ხო, ისეთი რეგულაციებია, აი დამერწმუნეთ, რომ ერთი პატარა ტრანზაქციაც რო გამოგეპაროს, რომელიც შეიძლება, ასე ვთქვათ, მომავალში გახდეს საეჭვო და ეს ინფორმაცია არ გახსნა, იქ ისეთ პრობლემებს შეგიქმნიან, მიმიქარობს ქართული პროკურატურა. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრჯერ იქნება ეს გადამოწმებული, ძალიან ბევრი ამაზე აუდიტორული დასკვნებიც იქნება გაკეთებული, მათ შორის ის საინვესტიციო ბანკები, რომელსაც დაიქირავებდნენ და IPO-ს გასაკეთებლად იმათაც ექნება ბევრი due diligence გაკეთებული და ყველგან იქნება ეს სასახული და ნანახი და როგორ გამოვიდა, იცით, ამ ადამიანებმა ვერაფერი ვერ ნახეს, ყველაფერი წესრიგშია, იქ შიგნით ორი მსხვილი საფინანსო ინსტიტუცია წარმოდგენილია, იმათ პრობლემა არ აქვს და რატომღაც უცბად დღისით ვზისით პრობლემა გააჩნდა საქართველოს პროკურატურამ, რაც ძალიან საეჭვოა. ანაკლის პორტის ნაწილი ზოგადად ამ განწყობებზე, რომელიც შეიძლება კონდეთ ინვესტორებს, საფინანსო ინსტიტუტებს, იქ იყო საუბარი ანაკლის პორტის მომავალზე და მე მომეჩვენა, რომ მაინც და მაინც ადეკვატური მინიმუმ არ იყო აღქმა, ვთქვათ, ნაწილში ყოველ შემთხვევაში. არ მეგეწვით, ჩემს მოსაზრებას რაშუაშია, ვთქვათ, საქმე და ასე შემდეგ. რაც ლაბარაკობთ, ანუ ბატონო, თქვა რომ ხელს ვერ მოაწერენ ისინი ვერც ერთ დოკუმენტს, მაგრამ ეს საქმე იქნება. ანუ თქვენ რა საფრთხეს ხედავთ, ანუ რამდენად თავისუფალია ამ შემთხვევაში, ხო, ბიზნეს გარემოს როგორ უყურებენ ინვესტორები გარედან. გეტყვით ჩემს მოსაზრებას. ანუ ბიზნესმენისთვის და განსაკუთრებით ბანკერისთვის ის ბრალდება, რაც მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს წაუყენეს, არის უმძიმესი, ამაზე მძიმე არ არსებობს. დავიწყოთ აქედან. ხო, უმძიმესი ბრალდება იმ სექტორში, სადაც ის ამ სექტორში განსაკუთრებით ზოგადად ბიზნესმენისთვის, მისი რეპუტაციისთვის და ნუ თუ ბანკირი ხარ და თუ ბანკს წარმოადგენ, ნუ ეს არის რაღაც ამაზე მძიმე, ასე ვთქვათ, ბრალდება, არ შეიძლება რომ წაუყენო. ამავე დროს ეს ადამიანი გახლავთ, ასე ვთქვათ, ბორდის თავმჯდომარე ამ ანაკლის პროექტის, ხო? როგორ გონიათ ახლა ზოგიერთებს, ვინც აი ასეთ პარალელებს აულებდა და ეს რა შუაშია და ის რა შუაშია რო იძახდა, როგორ წარმოუდგენიათ ის ადამიანები, ვინც აპირებენ ინვესტირებას ამ პროექტში და პრაქტიკულად ამ ადამიანთა ჯგუფს უნდა ენდონ ეს ასობით მილიონი დოლარი, რომელიც მოხმარდება ანაკლის სპორტის მშენებლობას. ისინი არ კითხულობენ, ან ინტერნეტი არ აქვთ, ან რა. ეს არის უბრალოდ გამორიცხული ეგეთი ბრალდების ფონზე ამ ადამიანებთან ვინმე მოაწეროს აი ასეთ ხელშეკრულებაზე ხელი და ასე ვთქვათ, ასეთი ოდენობის ინვესტიცია განახორციელოს. ამასთან დაკავშირებით ვთქვათ, გვექნება კიდევ ჩვენ საშუალება რომ ვისაუბროთ ბატონი ოთო კახიძეონა შემოგვიერთეს ეთერში. მე მინდა რომ თქვენ დაგემშვიდობთ, მადლობა გადაიხადოთ სტუდიაში მობრძანებისთვის. კობა ნაყოფე იყო საქმის კურსის ეთერში. მადლობა მას კიდევ ერთხელ და ევროპული საქართველოსთან ოთო კახიძემ გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამოშტოს ბატონო ოთო, მადლობა რომ ხართ თქვენც ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენი კითხვა ასე ვთქვათ, ერთ-ერთი იყო ასეთი რომ ვინ დგას ამ ყველაფრის უკან. თქვენ გაინტერესებდათ პასუხი ამ შემთხვევაში მამუკა ხაზარაძისგან. მიიღეთ თუ არა დღეს ეს პასუხი გარდა იმისა, რა ტიპის განცხადებები პოლიტიკური თუ ეკონომიკური თუ საქმესთან დაკავშირებულის გაკეთდა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს. კი, პრინციპში ამაზე პასუხი ჩვენ მივიღეთ ირიბად, მის სახელის და გვარის ხსენების გარეშე, მან აღნიშნა, რომ ორი პოლიტიკური ლიდერი ებრძვის საბანკო სექტორს. ერთი საზღვარგარეთიდან, ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილი იგულისხმებოდა და მეორე საქართველოსდან და ეს არის რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილი, ვინაიდან ამ ყველა სახელმწიფო უწყებას, რომლებიც ორკესტრირებულ შეტევას ახორციელებდნენ. ეს ხო დამოუკიდებელი უწყებებია, ხო? ანუ ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი უწყება, ну de jure გულისხმობ, გენერალური პროკურატურაც არის მისგან დამოუკიდებელი უწყება, ცალკე სამსახურია ფინანსური მონიტორინგის, რომლებიც მთავრობის დაქვემდებარებაში არიან, ცალკე სამსახურია ამ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ამ ყველა უწყებას ერთი უფროსი ჰყავს. ეს უფროსი არის არაფორმალური მმართველი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც პარტიის თავმჯდომარის პოსტიდან კომუნისტური
წყობილების ტრადიციებით მართავს აი ამ სახელმწიფო ინსტიტუტებს. პოლიტიკურად ვისთვის შეიძლება იყოს მომგებიანი, როცა საუბრობთ იმაზე, რომ ეს ყველაფერი არის დაგეგმილი და ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვება ამას პროკურატურა, ეროვნული ბანკი და ასე შემდეგ. კი, ამ შემთხვევაში რომ სამიზნე არის იყო ესე ჩანს, რომ სამიზნე იყო და არის მამუკა ხაზარაძე და მისი პარტნიორი ბატონ ჯაფარიძე. ეს როცა სამიზნე დამორჩეული ყავს, ყველა უწყება თავის წილ ზიანს აყენებს. ამ შემთხვევაში თავისთავად სულ რომ გვერდზე გადავდოთ ანაკლიის კონსორციუმი, ხო? როდესაც საუბარია ბანკზე, რომელიც ქვეყანაში დეპოზიტების 40%-ს მართავს, ხო? ასეთ ბანკზე, რომელიც არის წარმატებული საფინანსო ინსტიტუტია, ლონდონის ბირჟაზე გასული, ხო? ასეთ ინსტიტუტს როცა მიზანმიმართულად აზიანებს, ის აქციების ფასზე როცა აისახება ყველაფერი, ეს უკვე მავნებლობაა. ანუ ვის ინტერესში შეიძლება იყოს, მხოლოდ ამ ქვეყნის არაკეთილმოსურნის ინტერესში არის ეს. ისინი პირიქით მიზანმიმართულად 11 წლის წინანდელ საქმეს ქეკავენ, მას აძლევენ სრულიად არასწორ კვალიფიკაციას ფულის გათეთრებას მიმართულებით, რაც არანაირი კავშირი არ აქვს მათივე განცხადებიდან გამომდინარე. ანუ კერავენ ამ საქმეს პრაქტიკულად და მიზანმიმართულად ზიანს აყენებენ ამ შემთხვევაში კონკრეტულ ადრესატს და ეს არის ხაზარაძე, მაგრამ მთლიანობაში ქვეყანას აზიანებენ ამით. საინტერესო როგორც ჩანს სტუმრობები გველის პარლამენტში ბატონ გიორგი გახარია, ასევე კობა გვენეტაძე უნდა მივიდნენ საკანონმდებლო ორგანოში. მადლობა, ოთო კახიძე იყო საქმის კურსის სტუმარი. ვემშვიდობებით მას და განვაგრძობთ ეთერს. ისევ TBC ბანკით განვაგრძობთ გამოშვებას, თუმცა სხვა მიმართულებით სტარტაპების განვითარების, ხელშეწყობის და ახალი ბიზნესების წარმოების სტიმულირებისთვის შექმნილი TBC ბანკის პროგრამა სტარტაპერი 2 წლის საქმიანობას აჯამებს. ამ 2 წლის განმავლობაში პროგრამის ფარგლებში 24,750 ბენეფიციარი კომპანია 102 მილიონზე მეტი ლარი დაფინანსდა, რა საშუალებებს აჩენს დამწყები ბიზნესისთვის სტარტაპერი და რა როლი აქვს ბენეფიციარებისთვის TBC ბანკის მხარდაჭერას მათი იდეების რეალობად ქცევის საქმეში. ელენე გოგბერაშვილი საუბრა სტარტაპერებს. 25,000-მდე ბენეფიციარი და 102 მილიონ ნახევარლარზე მეტი სტარტაპების მხარდასაჭერად. 2 წლის განმავლობაში TBC ბანკის პროგრამა სტარტაპერმა შეძლო ისეთ სექტორებში შეეწყო ხელი დამწყები ბიზნესების განვითარებისთვის, როგორიცაა ვაჭრობა, მომსახურება, ტექნოლოგიები, მშენებლობა, წარმოება, ტურიზმი და სხვა. პროგრამის თითქმის ყველა ბენეფიციარი აღნიშნავს, რომ სტარტაპერი აღმოჩნდა ერთადერთი, რომლითაც საკუთარი ბიზნეს იდეის რეალობად ქცევა შეძლეს. TBC სტარტაპერის პროგრამა დაგვეხმარა იმაში, რომ ჩვენი პროდუქტი რაოდენობა გაგვეზარდა 10-მდე და მომხმარებლისთვის უფრო დიდი ასორტიმენტის შეგვეთავაზებინა და შესაბამისად მათი მოთხოვნილებაც დაგვეკმაყოფილებინა. მოგეხსენებათ, საქართველოში არც ისე მარტივია საწყისი კაპიტალის მოძიება და სტარტაპერი ძალიან კარგი საშუალებაა ჩვენერი სტარტაპერებისთვის, რომ ბიზნესი განავითარონ და ახალ ეტაპზე გადაიტანონ. მას შემდეგ, რაც სტარტაპს ესხი ავიღეთ, ბევრ პრობლემას წავაწყდით, არ ვიცოდით როგორ გაგვემართა სწორად ფინანსები, ამიტომ სტარტაპმა შემოგთავაზა კურსები, რომლის მიხედვითაც მოგცა კონკრეტული მიმართულებები, თუ როგორ უნდა გაგვემართა სწორად ფინანსები, როგორ უნდა მიგვეხედა მარკეტინგისთვის და როგორ უნდა გაგვეყიდა პროდუქცია. ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი გავიცანით ამ ტრენინგების დროს, მოგცეს ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი რჩევები, როგორიც იყო თქვა სოციალური ქსელის მართვა სწორად და სწორი პოსტების დარჩევა დადება პროდუქციისთვის. TBC პირველი ბანკია, რომელმაც დამწყებ ბიზნესებს მათ საჭიროებაზე მორგებული არაფინანსური პროდუქტი შესთავაზა. 2 წლის განმავლობაში სტარტაპერის მიერ ორგანიზებულ ტრენინგებსა და მასტერკლასებს 1100-ზე მეტი დამწყები კომპანიის წარმომადგენელი დაესწრო. ლოიალტი არის აუდიტორული და საკონსულტაციო კომპანია და დაახლოებით 1 წელია, რაც ბაზარზე ვართ. როცა გადავწყვიტეთ კომპანიის შექმნა, აღმოჩნდა საკმაოდ რთულად განხორციელებადი, რადგან გარდა ენთუზიაზმისა და მოტივაციისა ასევე საჭიროებდა ფინანსურ რესურსაც და ეს ფინანსური რესურსი იმ დროისთვის კომპანიას არ გააჩნდა. სწორედ TBC სტარტაპერი აღმოჩნდა იმ ეტაპზე ერთადერთი დაფინანსების წყარო. ჩვენს ეკოსისტემაში არ არსებობს ფაქტობრივად ანალოგიური შესაძლო ალტერნატივები, როცა შეგიძლია მხოლოდ იდეით მიხვიდე რაღაც კონკრეტულ ორგანიზაციასთან და თხოვო დაფინანსება და ის გენდოს ყოველგვარი გირაოს და ყოველგვარი დამატებითი გარანტიების გარეშე. ჩვენ ვართ დასუფთავების კომპანია ჰენტი.
უკვე მესამე წელია რაც ოპერირებთ ქართულ ბაზარზე. დასაწყისში რა თქმა უნდა ჩვენ შევექნა გარკვეული ფინანსური თუ სხვა ტიპის პრობლემები და შეიძლება ითქვას რომ იმ დროისთვის TBC სტარტაპერი იყო ერთადერთი პროგრამა, რომელიც ჩვენი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე გვერდში დაგვიდგა და მოგვცა სესხი. TBC ბანკი არ არის ჩვენთვის მხოლოდ ფინანსური რესურსების მოძიების წყარო, დღის მდგომარეობითაც საკმაოდ აქტიურად მუშაობთ მათთან, ვიღებთ მათგან რეკომენდაციებს, გვაქვს ტრეინინგები, რომელიც ძალიან გვეხმარება კვალიფიკაციის ამაღლებაში. სტარტაპერებს დღეს რამდენიმე ფინანსური პროდუქტით შეუძლიათ სარგებლობა, მათ შორის სტარტაპ სესხი, სტარტაპ აგროსესხი და 15000 ლარამდე სტარტაპ სესხი უზრუნველყოფისა და თანამონაწილეობის გარეშე. გარდა ამისა, ხელმისაწვდომია დაფინანსების მიღება გამოცდილების და უზრუნველყოფის გარეშე. თუ ბიზნეს იდეა გაქვთ და მის განსახორციელებლად დაფინანსება გჭირდებათ, შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ ვებგვერდზე startuperi.g და გახდეთ პროგრამის ბენეფიციარი. დღის სხვა თემების შესახებ თამბაქოს ნაწარმი ერთ წელიწადში 32.7%-ით გაზვირდა, პური და პროდუქტები 10.2%-ით, ასევე ერთ წელიწადში ჯანმრთელობის დაცვაზე ფასები მომატებულია 3.4%-ით. რაც შეეხება ტრანსპორტს, ამ ჯგუფში ფასების 2%-იანი მატება დაფიქსირდა, რაც წლიური ინფლაციაზე 0.25%-იანი პუნქტით აისახა. ფასები გაიზარდა პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზე 3.4%-ით და სატრანსპორტო მომსახურებაზე 1.2%-ით. თბილისში ბუდაპეშტის ქუჩაზე მიმდინარე საავტომობილო გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებთან დაკავშირებით მოძრაობა შეიზღუდება. საპატრულო პოლიციის ცნობით დღეიდან 2 თვის განმავლობაში ავტოტრანსპორტის მოძრაობა სრულად აიკრძალება ბუდაპეშტის ქუჩაზე, კერძოდ კანდელაკის და ბუდაპეშტის ქუჩების კვეთიდან ბერიტაშვილის და ბუდაპეშტის ქუჩების კვეთამდე. ლისის ტბიდან ბერიტაშვილის ქუჩაზე ტრანსპორტით გადაადგილება მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობისთვის იქნება ნებადართული. ლისის ტბის მიმართულებით ავტოტრანსპორტი მოძრაობს ნუცუბიძის ქუჩაზე, ჩიქოვანის ქუჩის გავლით, საიდანაც გზას ბერიტაშვილის ქუჩაზე გააგრძელებენ. აზერბაიჯანი საქართველოში ბუნებრივი გაზის მიწოდების მაჩვენებელ ზრდის, როგორც ტრენდას სოკარში განუცხადეს, როგორც 2019 წლის თებერვლის ბოლოსთვის სოკარ ჯორჯია გაზმა საქართველოში დაახლოებით 500 მილიონი კუბური მეტრი ბუნებრივი გაზი შემოიტანა. 2019 წლის ბოლომდე კომპანია საქართველოს კიდევ დამატებით 1.26 მილიარდ კუბურ მეტრ გაზს მიაწვდის. სულ წლის განმავლობაში მოცულობა კი 2.45 მილიარდ კუბურ მეტრს გაუტოლდება, რაც 2018 წელთან შედარებით 11% მეტი იქნება განმარტავენ კომპანიაში. საპენსიო სააგენტომ უნდა აუხსნას ხალხს, რომ ეს იქნება გრძელი გზა და რომ ხალხმა უნდა გამოიჩინოს მოთმინება. ამის შესახებ BMG საფრანგეთის ნაციონალური საპენსიო სარეზერვო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა ოლივიერ რუსომ განუცხადა. საქმის კურსი დღეს მოკლე კომენტარში შემოგთავაზებდა, უკვე ვრცლად ხვალინდელ გადაცემაში მოგვიყვებათ დეტალებს. ის ფაქტი, რომ თქვენ მოგეცეთ საშუალება გრძელვადიან პერიოდში დააგროვოთ კაპიტალი, ცხადია არის ძალიან დიდი უპირატესობა ქვეყნისთვის. თქვენ შეგიძლიათ ეს საშუალება გამოიყენოთ და ინვესტიციები მიმართოთ ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ, ასევე გარკვეულ ეტაპზე დაიწყოთ კაპიტალის ბაზრის განვითარებაც. საპენსიო რეფორმა არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ქვეყნის განვითარებისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მნიშვნელოვანია ხალხმა გააცნობიეროს და არ ელოდოს დაუყოვნებლივ და სწრაფ შედეგებს. ნუ დააკვირდებით ამ რეფორმით გამოწვეულ ყოველდღიურ ან თუნდაც ყოველთვიურ დანაკლისს. იცოდეთ, საპენსიო ინვესტირება მინიმუმ 30-40 წლიანი პროცესია და მას მოთმინებით უნდა შეხვდეს მოსახლეობა. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.